ამიზანს ემსახურებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის გიორგი ბარამიძის მიერ გაკეთებული განცხადება, რომლის საფუძველზეც გენერალურმა პროკურატურამ სამშობლოს ღალატისა და საბოტაჟის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. უწყებაში დღეს მოწმეები გამოკითხეს, რომლებმაც ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსანი სიცრუეში დაადანაშაულეს და მის განცხადებას მიზანმიმართული პროვოკაცია უწოდეს. გამოკითხულთა შორის იყო პაატა ზაქარეიშვილიც, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა ტყვეთა გაცვლაში, თუმცა ის ამბობს, რომ გიორგი ბარამიძე პროცესში ხშირად არც კი იყო ჩართული. პროკურატურას ჩვენება უკვე მისცა ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის ხელმძღვანელმა გამოძიების დაწყებას საფუძვლად სწორედ კობა კობალაძის მიმართვა დაედო. საგამოძიებო მოქმედებების პარალელურად გიორგი ბარამიძის განცხადება დღესაც განხილვის თემა იყო პოლიტიკურ სპექტრში. გიორგი ბარამიძის განცხადების შემდეგ ტყვეების გაცვლის პროცესთან დაკავშირებით პროკურატურაში გამოკითხვები გრძელდება. დღეს საგამოძიებო უწყების შეკითხვებს იმ ადამიანებმა უპასუხეს, რომლებიც ომის დროს უშუალოდ მონაწილეობდნენ სამხედრო მოქმედებებსა და ტყვეების გაცვლის პროცესში. მათი შეფასებით, როდესაც საქმე ეხება ომს, ოკუპაციას, ქართულ ჯარსა და ქვეყნის ისტორიის უმძიმეს ეპიზოდებს, სიტყვებს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა უნდა ახლავდეს. არანაირი დამაჯერებლობა არ აქვს მის სიტყვებს. ვინაიდან ტყუილი არის ავიდან ბოლომდე რაც იმან თქვა. ქვეყანა დააზარალა, მაგრამ თავისი თავი დააზარალა, მაგრამ მე შემგონია ყველაზე უფრო იმიტომ რომ რა ვიცი, ეს არის ჯერ ერთი არაკასური საქციელი ტყუილები და რაღაცები და მე თავის მართლება რაღაც საცოდაობა იყო მისი თავის მართლება. გადამდგარმა პოლკოვნიკმა და აფხაზეთის ომის ვეტერანმა ანზორ მარგიანმა, რომელმაც ომის პერიოდში 120 ქართველი ტყვე აფხაზ ტყვეებში გაცვალა და სამშვიდობოზე გამოიყვანა, განმარტა, რომ ბარამიძის განცხადება დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. ომში მაგას არ უმია, ჩამოდიოდა ჩვენ ჩამჩილეში, მე ვიყავი გარნიზონის კომენდანტი, ბრიგადის მეთაურის მოადგილე, რომ ჩამოვიდა მოითხოვა კასკა და კასკა ქონდა კრიჩკა. და დადიოდა სურათებს იღებდა და გამორბოდა თბილისში. მე ხან სოხუმში დადიოდა, ხან ჩვენთან იყო და ტყვეების დახრედა მაგას სადნახა. ჩვენ ტყვეებს არ ხრიტავდით. ერთი ტყვე რო დაგოხრიტა, იმით 23 ქართველს კლავდით. იმიტომ მე ერთ ტყვეში 3-4 ქართველი გამომყავდა, როგორ დახრიტავდით ტყვეებს. საგამოძიებო უწყებასა და ომის ვეტერანებს გიორგი ბარამიძის განცხადებასთან დაკავშირებით კითხვები აქვთ. კერძოდ, რას ემსახურებოდა მისი თავდაპირველი ნათქვამი და რატომ შეიცვალა პოზიცია საზოგადოებრივი და პოლიტიკური რეზონანსის შემდეგ. თავდაპირველად მან აღნიშნა, თითქოს აფხაზეთის ომის დროს ტყვეების გაცვლა იმის გამო ფერხდებოდა, რომ ქართული მხარე აფხაზ ტყვეებს ხრეტდა. მოგვიანებით კი განმარტა, რომ სახელმწიფოსა და სამხედროებს არ გულისხმობდა. თავდაცვის სამინისტროს განსაკუთრებული დანიშნულების სადაზვერვო ათეულის მეთაურის პოლკოვნიკ მაიზერ გელოვანის თქმით, ქართველებსა და აფხაზებს შორის ურთიერთობების აღდგენა ისედაც მიმდინარეობდა. ბარამიძის განცხადება კი სწორედ ამ პროცესის ჩაშლას ისახავს მიზნად. სამხედრო პოლკოვნიკი ვარ და ასეთი რამე არამთუ მე შევწრები ვარ, არც გამიგია საერთოდ. რა თქმა უნდა, დანაშაული ნიშნებია, იმიტომ რომ უკვე მიწყნარებული იყო თითქმის რაღაცა ურთიერთდათბობისკენ მიდიოდა ჩემი ინფორმაციით საქმე და ამ დროს უკვე ისეთი განცხადება გააკეთა, რომ ისევ დაძაბა ჩვენ შორის ერთმანეთს, ჩვენსა და აფხაზებს შორის. გია ბარამიძე ამ პროცესში არ მონაწილეობდა. ანუ ის ყოველდღიურ საქმეებში არ მონაწილეობდა. როგორც კი რაღაცა შევთავაზებდით, ქვია, შევთავაზებდით კი არა, როგორც შევთავაზებოდით გაცვლაზე, გია ბარამიძე როგორც პარლამენტის წევრი ჩამოდიოდა ჩვენთან და ესწრებოდა გაცვლებს. ანუ მისი ჩართულობა იყო უფრო ფორმალური, ვიდრე რეალური. ამიტომ მას არ შეეძლო ცოდნა ის, რაც განაცხადა. საკითხს მწვავე გამოხმაურება მოჰყვა ხელისუფლების პირველი პირების მხრიდანაც. პრეზიდენტმა, პრემიერ-მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ ბარამიძის ბრალდებას სამარცხვინო უწოდეს. მათი შეფასებით ეს არის სახელმწიფოს სახელის მიზანმიმართული დაზიანების, სამხედროების ომის დანაშაულში დადანაშაულებისა და ერებს შორის კონფლიქტის გამწვავების მცდელობა. ძალებმა, რომელიც ასეთი დანაშაული ჩაიდინეს ჩვენი სამშობლოს წინაშე და ეს ძალები დღეს კიდევ ბედავენ და სურვილი აქვთ, რომ საჯარო სივრცეში ისაუბრონ და თავი გაიმართლონ, რა თქმა უნდა ეს მიუღებელია. ჩვენი ვალდებულებაა, რომ ავაშენოთ სამართლიანი სახელმწიფო და ყველას, ვინც არ უნდა იყო ის სათანადო
პასუხი გაეცემა. სამართლებრივ მხარეს რაც შეეხება ამას შესაბამისი უწყებები დაადგენენ, მაგრამ რაც შეეხება არასამართლებრივ მხარეს, მორალურ მხარეს, ეს არის უბრალოდ ამაზრზენი, რას თქვა ამ ადამიანმა. და მე სხვათა შორის ვერ ხედავ ამასთან დაკავშირებით ამ ტელევიზიების ვერ ხედავ შესაბამისი პოლიტიკოსების და NGO-ების და პარტიული აქტივის შესაბამის რეაქციებს. ხო ამ სამარცხვინო განცხადებაზე არც ერთ მათგანს ამ კოლექტიურ ნაცმოძრაობას არავითარი რეაქცია არ ქონია. არა მხოლოდ 2008 წლის ომის დროს ომის დანაშაულების დაბრალებას დასჯერდნენ. ახლა უკვე გადაწყვეტა ბარამიძის ხელით გადაწყვეტენ 90-იან წლებს და აფხაზეთის ომს და იქ დაიწყეს დაბრალება ომის დანაშაულებით. არავინ არ ეკითხება რა სიტყვიან, როგორ იტყვიან. ეს ყველაფერი არის გამზადებული, შეფუთული მიზდით მათ რა უნდა თქვან, როგორ უნდა ვის რა უნდა დააბრალონ და როდის რა უნდა გაათეთრონ და როდის რა უნდა გააშალონ. ყოფილი მაღალჩინოსნის განცხადებაში პრობლემას ვერ ხედავენ თანაგუნდელები. ნაციონალურ მოძრაობაში ცდილობენ გამართლება მოუძებნონ ნათქვამს, რომელიც ომის მონაწილეებს და გარდაცვლილ სამხედროებს, ვინც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის სიცოცხლე გაწირა, პირდაპირ ომის დანაშაულში დაადანაშაულოს. აღნიშნულს გამოეხმაურა ყოფილი პრეზიდენტიც, რომელმაც პატრიოტობაში შეაქო მისი ყოფილი მინისტრი და განაცხადა, რომ ის და ბარამიძე აფხაზეთის ომში ერთად მუშაობდნენ ტყვეების გაცვლაში. მე და გიორგი ბარამიძე ძალიან დიდი ხნის მეგობრები და თანამებრძოლები ვართ. ის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პატრიოტია, რომელსაც ოდესმე შევხვედრილ ვარ და აფხაზეთის ომის დროს ერთად ვმუშაობდით ტყვეების გაცვლაზე. ერთად ვართ ნამყოფი სოხუმშიც და გუდაუთაშიც, სადაც კინაღამ ჩვენ თვითონ აგვიყვანეს ტყვედ. გიორგიმ რაღაც არასწორად ჩამოაყალიბა, მაგრამ მას წიხლი ნამდვილად არ ეკუთვნის ივანიშვილის ღალატზე დაფუძნებული დიქტატურის მსახურებისგან, რომელთაც უთავმოყვარეობა აიყვანეს სახელმწიფო პოლიტიკის რანგში. სამართლებრივი, პოლიტიკური და მორალური აბსურდია, რომ იმ პოლიტიკურმა ძალამ, რომელიც ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს ადანაშაულებს ომის დაწყებაში, ბრალდება წარუდგინოს აფხაზეთის ომის ვეტერანს და ტერიტორიული მთლიანობისათვის მებრძოლ ბატონ გია ბარამიძეს. ეს არის სამართლებრივი აბსურდი, ეს არის პოლიტიკური აბსურდი, ეს არის მორალური აბსურდი. ბარამიძის განცხადებას დე-ფაქტო აფხაზეთის მხრიდან უკვე მოჰყვა ანტიქართული განცხადებები, რომელიც ქვეყნის ინტერესებს აზიანებს. უმრავლესობის წევრები და ვეტერანები გიორგი ბარამიძეს ურჩევენ ამ ეტაპზე მხოლოდ კომპეტენტურ ორგანოებს გასცეს პასუხი, სად, როდის და რა ვითარებაში მოხდა დანაშაული, რაზეც ის საუბრობს. უმჯობესია პაუზა შეინარჩუნოს და როდესაც კომპეტენტურად კითხვებს დაუსვევენ, გასცეს პასუხი, ვინ, სად, როდის და რა ვითარებაში მოახდინა ეს ამაზრზენი დანაშაული და თვითონ როგორც უმაღლესი რანგის წარმომადგენელმა სახელმწიფო შტოს და სუკომფორტის ზონაში მყოფმა იმ პერიოდის ვარსკვლავ ბიჭუნამ რატო წინააღმდეგობა არ გაუწია ამას და რატო წინ არ აღუდგა, ან კარგი თქვა შეეშინდა ეს მისი თვისებაა ჩვეულებრივი, რატომ შემდგომ 34 წლის განმავლობაში ერთხელ მაინც არ წამოწია ეს ფაქტორი. ამ განცხადებას უკვე მოხდა შედეგი აფხაზური მხარის მხრიდან, სადაც მორიგ ჯერზე დაიწყო ანტიქართული ისტერია. ის რა წლების განმავლობაში შენდებოდა სხვადასხვა სამედიცინო პროგრამებით, სხვადასხვა დიალოგით, რომ ქართველებსა და აფხაზებს, ქართველებსა და ოსებს შორის არსებული უნდობლობა გადალახულიყო, აი სადა ბარამიძემ რომ ერთი ხელის მოსმით ისევ გაენადგურებინა. ამ დროისთვის არ არის ცნობილი, როდის დაიბარებენ საგამოძიებო უწყებაში გიორგი ბარამიძეს.